21 წელიწადის ციხეში 77 ადამიანის კვლავ სოსლოს სასამართლომ განაჩენი გამოუტანა. ანდერს ბრეივიკი ფსიქიურად ჯანმრთელაცნეს. ბრეივიკის პატიმრობა შეიძლება იმ დრომდე გახანგრძლივდეს, ვიდრე სასამართლო არ შეთვლის, რომ ის საზოგადოებისთვის საფრთხეს აღარ წარმოადგენს. Ვერდიქტი ერთულოვნად მივიღეთ. 1979 წელს დაბადებულ ანდერს ბეჰრინგ ბრეივიკს მიესაჯოს 21 წლით თავისუფლების აღკვეთა. განაჩენს ანდერს ბრეივიკი ირონიული ღიმილით შეხვდა. 77 ადამიანის მკვლელი ბრეივიკი მოსამართლის გადაწყვეტილებით კმაყოფილი ჩანდა. პროკურატურის მოთხოვნა ბრეივიკის შეურაცხყოფად გამოცხადების შესახებ სასამართლომ არ დააკმაყოფილა. ბრეივიკი აცხადებდა, რომ იძულებით ფსიქიატრიულ მკურნალობას სიკვდილი ერჩია. დღევანდელ პროცესზე უსაფრთხოების საგანგებო ზომები იყო მიღებული. განაჩენს ბრეივიკი შემინულ საგანში ისმენდა. We've become used to his ჩვენ შევეჩვიეთ მის რეაქციებს. ბრეივიკის შესახებ ბევრი აღარ უნდა ვიფიქროთ. ხალხს სურდა ეს განაჩენი და ის ახლა გისოცებს მიღმა. Many things will happen though when he's სწორი გადაწყვეტილება მიიღეს, მაგრამ მას მიმდევრები ჰყავს და ეს არის მთავარი პრობლემა. ჩვენ სწორედ ამის წინააღმდეგ უნდა ვიბრძოლოთ. სპორტული მოედანი, ტელევიზორი, პერსონალური კომპიუტერი, სავარჯიშო მოწყობილობა. ამ ყველაფრით ანდერს ბრეივიკი ციხეში ისარგებლებს. ოსლოსთან ახლოს ტყით გარშემორტყმულ ციხეში ანდერს ბრეივიკი 21 წელს გაატარებს. ბრეივიკი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ ოსლოს ტერაქტით და კუნძულ უტოიაზე ახალგაზრდების დახოცვით ევროპაში ემიგრანტთა და მუსლიმანთა ტალღი შეჩერება სურდა. სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ ტერორისტი მემუარების დაწერას აპირებს.